პირველი. შენ რა გგონია? მე ვერ დავწერ სწორად ამ საბუთს? ასე ვიფიქრე, ასე მეგონა. გეგონა, არ ვიცი მე. ძალიან გთხოვ, მეორეჯერ ასე ნუ გეგონება. მე შემიძლია დავწერო ეს საბუთები სწორად და სწრაფად. კი ბატონო. მეორე. არ ვიცოდი თუ ლეკვი გინდოდა. მე მეგონა რომ გყავდა. დიდი ხანია მინდა, მაგრამ არ შემეძლო. დედაჩემს არ უყვარს ძაღლი სახლში. ჩვენ კერძო სახლი და ეზო კი არ გვაქვს. ბებიაჩემს და პაპაჩემს ჰქონდათ და გაყიდეს. არა უშავს. ახლა ბევრი იმუშავე, შემდეგ სახლი, ეზო და ძაღლიც ერთად იყიდე. იმედია. მესამე. ჩემი ძმა არაფერს ჭამს. არ ლაპარაკობს. არ ვიცი რატომ არის ასე. ალბათ შეუყვარდა ვინმე. თუ შეუყვარდა ვინმე, კარგია. ადრე ჰყავდა შეყვარებული, მაგრამ მხოლოდ ორი თვით. მთავარია ავად არ იყოს. ძალიან გამიხარდება, თუ უცებ გოგო მოეწონა და ცოლიც მოიყვანა. კარგად იყოს და რაც უნდა ის გააკეთოს. მეოთხე. გამიხარდა რომ გნახე. როგორ ხარ? ახლა კარგად. მაღალი სიცხე მქონდა და ხუთი დღე ავად ვიყავი. სამსახურში დადიოდი? მხოლოდ ორი დღე არ ვყოფილვარ. ისე ცუდად ვიყავი, რომ არაფერი მინდოდა. მეხუთე. თედოს ჰყავს ვინმე? ახლა დაკავებულია. უკვე ნახევარი საათია მოადგილესთან ლაპარაკობს. ორი საათის შემდეგ შეეძლება შეხვედრა? მისი კალენდრით თავისუფალი უნდა იყოს. თუ ექნება დრო, დამირეკეთ. კი ბატონო.